მიუახლოვდა დასასრულს ჩვენ დღევანდელი კონცერტი. ცოტა ხანი შეგვიძლია კიდე რომ ვიყოთ და ერთმანეთს მოვეფეროთ. მე და დიდი მადლობა უთხრა ბავშვებს. მე და დიდი მადლობა გითხრა მშობლებს. ძალიან კარგები ხართ ყველა. Ну, მე ნაკლებად გიცნობთ უკვე. ძალიან სწორად გესმით, რომ ხანდახან გვაგვიანდება ზოგჯერ, რეპეტიცია გრძელდება ზოგჯერ, ჩაწერა, ეს არ არის მთავარი. არც ის არის მთავარი, ჩვენი არაჩვეულებრივი ბავშვები გამოვლენ თუ არა მუსიკოსები და მომღერლები, შე არ გამოვიდნენ, არც არის საჭირო რამდენი მუსიკოსი და მომღერალი იყოს. საქართველოში მართლა იმდენი მუსიკოსი და მომღერალია, რომ აი წარმოუდგენელია მაგრამ ქვეყნისთვის ამდენი, ხო სწორი? მე და მათ ვუსურვოთ არისთავი ეპოვნოთ ცხოვრებაში ბედნიერი შემდგარი ადამიანები გამხდარიყო და კიდევ სანამ არ მოწყიდებათ იარონ ხიარო ნოტებში ისწავლონ მუსიკა, ფერწერა, იკითხონ ციგნები და განათლებული და კარგი ადამიანები გამოვიდნენ. ეხლა მოდით ერთი სიმღერა კიდე მეც ავიმღერებ, რადგან ტოფის არ იყოს, რადგან კიდია ბოლსა გაისროლოს, ხო რაღაცას მეც ვიმღერებ ჩემ ბავშვებთან ერთად. ასაკაში მიდა თხოვაშვა სიმღერაში ის აგვინთია სანთელი გეც სიმღერას ახალწო და შემოვიტანოთ ტორტი ანთებული თუ არ არის საშუალება და თუ შეიძლება ხო? გავუშვით. მოგახსოვთ ეს სიმღერა რაღაცა ხმელი მითხარი.